ეს სამშაბათი არაც იმას ნიშნავს, რომ სტუდია უნდა დაუთმოთ რუბრიკას რისკ ფაქტორი. მე მინდა მივესალმო თიკო ფეიქრიშვილს და მაყურებელთან ერთად დავსვა კითხვა. ჩვენ ნახეთ ანონსში, რომ დღეს საუბარი იქნება სუფთა ჰაერზე. მიხვდეთ იმისა, რომ შენი გუნდი არაერთხელ დაინტერესებულა და არაერთხელ იმუშავეთ ამ თემაზე. ამჯერად რა გახდა მიზეზი, რომ ჩვენ კვლავ საუბრობთ ჰაერის ხარისხზე? ნანიკო, მართალი ხარ, ეს არის ერთ-ერთი აქტუალური თემა, არამარტო ჩვენთვის და ჩვენი გადაცემისთვის, ზოგადად ყველასთვის და მთელი სოფლიოსთვის, საზოგადოებისთვის, განსაკუთრებით ჩვენთან, როცა ჩვენ ყოველდღიურად გავდივართ და ვსუნთქავთ იმ ჰაერს, რომელიც უკვე არათუ შეგრძნებადი ხილულია, ყოველდღე ჩვენ შეგვიძლია ვუყუროთ, როგორი დაბინძურებულია ჰაერი, იმიტომ რომ ეს უკვე ნამდვილად თვალნათლივ გამოჩნდა. სწორედ ამ თემაზე იმუშავა აუდიტის სამსახურმა, არამხოლოდ შიგნით მან დასკვნა გამოაქვეყნა, სამსახურის დასკვნა გამოაქვეყნა შარშან, კონკრეტულად საქართველოში მიმდინარე მოვლენას და რა ტომ არის ჰაერი ესეთი დაბინძურებული ამის შესახებ დასკვნა მათ გასულ წელს და დღეს. თუმცა ეხლა ამ დასკვნის ამ შემთხვევაში საუბარი არის საერთაშორისო აუდიტზე, სადაც 15-მა ქვეყანა მიიღო მონაწილეობა და თითოეული ქვეყანა შეაფასა ის მდგომარეობა, თუ როგორ შეასრულა ევროპის ქვეყნები არის ესეთი ქვეყნები, როგორც არის ბულგარეთი, პოლონეთი, შვეიცარია, ესტონეთი. სხვა შორის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი სწორედ ესტონეთს ჰქონდა და ასევე ამ აუდიტის სამსახურისგან დამოუკიდებლად თავისი ანგარიში სუფთა ჰაერზე და სახელმწიფოს მიერ შესრულებულ თითოეულ ქმედებაზე რამდენად შესრულდა თუ ვერ შესრულდა. ეს გამოქვეყნა სახალხო დამცველმა, ჩვენ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელის გვეყოლება სტუმრად და სწორედ ეს ორი მნიშვნელოვანი ამბავი არის, რომელიც ეხება ჰაერს. რატომ არის დღეს ის მდგომარეობა, როგორიც არის და ეს მდგომარეობა არის ნამდვილად ძალიან რთული? ნამდვილად საგანგაშო. კითხვები, რომელიც საერთაშორისო აუდიტმაც დასვა, იყო საკმაოდ მწვავე, იმიტომ რომ აქ საკმაოდ სქელი დოკუმენტია, სადაც წერია რა ვერ შეასრულა კონკრეტულმა ქვეყანამ და ჩვენ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა გვაინტერესებს საქართველო და გვაინტერესებს ჩვენი ქვეყანა, რა ვერ შეასრულა და ის რაც შეასრულა რატომ არ იძლევა სწრაფ ეფექტს. ანუ რამე ეფექტი გვაქვს, ანუ წინ გადადგმული ნაბიჯი არის ჰაერთან მიმართებაში თუ საერთოდ არ გვაქვს? ელოდებიან წინ გადადგმულ ნაბიჯს ჰაერთან მიმართებაში მას შემდეგ, რაც თუნდაც ერთი წელი დასრულდება, როდესაც ტექნიკური დათვალიერება შემოა, იმიტომ რომ ჩვენთვის საქართველოსთვის მთავარი დამაბინძურებელი არის სწორედ ავტოტრანსპორტი. მოგეხსენებათ, რომ დაახლოებით 60-70% ავტოპარკის საქართველოში ჯერ კიდევ 20 წლის და ძველი არის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის კონკრეტულად თბილისისთვის ამ შემთხვევაში შენებლობა, რომელიც წარმოშობს სწორედ იმ წვრილ ნაწილაკებს, ეს არის PM10 და PM2.5, რომელიც თვალით არის უხილავი და რომელიც პირდაპირ ჩაედინება ჩვენს ორგანიზმში. მოდით პირველი დასკვნა, რომელიც სწორედ აუდიტის სამსახურმა საერთაშორისო დასკვნა დადო, მისი წარმომადგენელი შემოვიყვანოთ ჩვენ სტუდიაში. ეს არის თორნიკე შერმადინი, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ეკონომიკური საქმიანობის დეპარტამენტის უფროსი. თორნიკე რამდენიმე წლის წინ მუშაობდა ევროპის აუდიტთა გაერთიანებაში, სადაც სულ ცოტა ხნის წინ ეს ანგარიში მომზადდა. მოგესალმებით, ბატონო თორნიკე. პირველ რიგში ის 15 ქვეყანა, რომელმაც მიიღო მონაწილეობა ამ ანგარიში, რომელიც შევიდა ამ ანგარიში, ჩვენ რომელ ადგილზე ვართ? დაახლოებით ვართ ძალიან ბოლოს, ვინც ვერ ასრულებს ამ უშუალოდ მითითებებს, თუ მაინც რაღაცა დაწინაურება იგრძნობა? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. როგორც თქვენ უკვე განაცხადეთ, ან მონაწილეობა ამ საერთო აუდიტში მიიღო 15-მა ევროპულმა ქვეყანამ, ერთადერთი არაევროპული ქვეყანა იყო ისრაელი, ასევე მონაწილეობდა ევროპის ევროკავშირის აუდიტორები, რომლებიც არიან ევროკავშირის 28 წევრი ქვეყნის ერთობლივი აუდიტორები და ეს აუდიტი დაიგეგმა სწორედ მათთან თანამშრომლობით. ჩვენი აუდიტორები იყვნენ დაგეგმის ეტაპზე ჰააგაში, შემდგომ უკვე დასკვნით ეტაპზე ვარშავაში და საკმაოდ მასშტაბური აუდიტი გამოვიდა, რისი პრეცედენტიც აქამდე არ ყოფილა. ანუ მონიტორინგს ყველა ერთად ატარებდით ამ ქვეყნებში, რომელიც ანგარიში შევიდა? მოახსენებთ, ანუ როგორ მოხდა, ანუ ყველა ქვეყანამ თავის ქვეყანაში ჩაატარა აუდიტი, მათ შორის ჩვენ საქართველოში, ჰოლანდიელებმა ჰოლანდიაში,
ესპანელებმა ესპანეთში და ასე შემდეგ, ხო? შემდგომ უკვე მოხდა აი ამ შედეგების შეჯამება და ერთობლივი აუდიტის ანგარიშის სახით ამის წარმოდგენა და გამოქვეყნება. ჩვენი ადგილი სად იყო ამ 15 ქვეყანაში? როგორც ასეთი რეიტინგი არ შედგენილა, თუმცა ანუ არის გარკვეული საკითხები, სადაც ვართ ცოტა უფრო წინ სხვა ქვეყნებზე, არის გარკვეული სხვადასხვა კრიტერიუმები იყო აქ მთავარი. ზოგადად ევროპაში აღმოჩნდა ერთადერთი ქვეყანა ესტონეთი, რომელმაც ყველა ასე ვთქვათ მოთხოვნა ევროკავშირის დირექტივა და აღმაყოფილა. თუ ვიცით, აი რა აღონიზებები გაატარეს, რომ შეძლეს ვთქვათ მოკლე თუ არ ვიცი გზელოვანებში ამ სტანდარტების დაღმაყოფილება. ანუ აუდიტის შედეგად რა რეკომენდაციებიც გაიცა, სწორედ ამ რეკომენდაციების კარგად შესრულების, ასე ვთქვათ, კარგად შესრულება იყო იმის წინაპირობა, რომ მათ მიაღწიეს იმას, რომ ჰაერის ხარისხი აქვს საკმაოდ მაღალი. ანუ ის რეკომენდაციები ეს ასნიშნავს, რომ ამ 15 ქვეყანაში ყველაზე კარგი ჰაერის ხარისხი აქვს ესტონეთს. დიახ, ანუ ეს მაგას ნიშნავს, რომ შვეიცარიაზე უკეთესია. შვეიცარიაზე უკეთესია. ანუ აქ არის გარკვეული, როგორ ხდება, კიდევ ერთხელ გეტყვით, ანუ სხვადასხვა ადგილებში შეიძლება ერთ ქალაქში იყოს კარგი მდგომარეობა ჰაერის ხარისხის მიმართულებით, მეორე ქალაქში და ქალაქში იყოს უკეთესი და გვერდზე სხვა ქალაქში იყოს უფრო ცოტა მძიმე, ანუ და აქ არის გასაშუალოებული აღებული შედეგები და ამის საფუძველზე ესტონეთი იყო მნიშვნელოვანი არის, თქვა ჩვენთვის რა იყო ყველაზე რთული შესასრულებელი და რა ვერ შეასრულა საქართველოს სწორედ იმ აუდიტის დასკვნის მითითების შესაბამისად და როგორ უნდა მივიღოთ შედეგი, თუ თქვა ბევრჯერ არ შესრულდება კონკრეტული მითითები. ზოგადად რა დირექტივები იყო, რაც ვერ შევასრულეთ? მოგახსენებთ, ჩვენ ანუ ეს აუდიტი იყო საკმაოდ მასშტაბური, 4 აუდიტის ობიექტი ყავდა. ეს იყო გარემოსდაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო, იყო მერია, იყო ინფორმაციის და განათლება, გარემოს ეროვნული სააგენტო, ინფორმაციის ცენტრი და თბილისის საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი. ანუ ყველა მიმართულები ჩვენ გავეცით რამდენიმე რეკომენდაცია. მარტივად რო გვითხრათ შეიძლება რა უწყებას რა უნდა გაეკეთებინა? დიახ, მაგალითად გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს უნდა დაემტკიცებინა ერთიანი ეროვნული სტრატეგია სამოქმედო გეგმა, სადაც კონკრეტულად არის გაწერილი თუ რა ქმედებები უნდა განახორციელოს თითოეულმა პასუხისგებელმა უწყებამ იმისათვის, რომ ამ მიმართულებით გეგმაზე დიდი ხანია საუბარია, ჯერ კიდევ არ სამოქმედო გეგმა ჯერ კიდევ არ გამოქვეყნებია გარემოსდაცვის. იყო სხვადასხვა ეტაპები, ნეაპორი ეგრეთ წოდებული, იყო სხვა წლებისთვის, რომლის დასრულებასაც უნდა მოყოლოდა ეგრეთ წოდებული ნეაპ-3-ის დამტკიცება. ჩვენი აუდიტის პერიოდში ნეაპ-3 დამტკიცებული არ იყო უკვე შემდგომი წლების 2017-2021 წლების სტრატეგია, თუმცა ჩვენს მიერ გაცემული რეკომენდაციის შედეგად ეს პროცესი დაჩქარდა და ეხლა უკვე დამტკიცებულია ის სამოქმედო გეგმა, რამაც უნდა მიგვიყვანოს იმ შედეგებამდე. სახელმწიფო იმისათვის, რომ ესტონეთი შეიძლება ვერასოდეს ვერ გავხდეთ, მაგრამ გავხდეთ მე-10 ან მე-9, ვთქვათ, იმ ევროკავშირის ქვეყნებში, რომელიც არის ანგარიში. მაგალითად, უნდა შემუშავდეს მოდელირების და პროგნოზირების სისტემა, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან დიდ სირთულეებთან დაკავშირებული და ფინანსებთან. მოდელირების სისტემა. ანუ ტექნიკური საშუალებებით ხდება სხვადასხვა ადგილებში ჰაერის ხარისხის გაზომვა, შეფასება და შემდგომ უკვე ამის განზოგადება მთლიანად მთელს მასშტაბზე საქართველოს ტერიტორიაზე. ამ ეტაპზე არის საკმარისი ჩვენაც გვაქვს. ეს მოდელირების სისტემა არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა. ეს მოდელირების სისტემა არა მარტო ამ ცენტრების დამატებას გულისხმობს, არამედ სხვა ინფორმაციის დამატებას, მაგალითად, რამდენი ავტომობილი გადაადგილდება ამა თუ იმ უბანში, რა მშენებლობები, ანუ საკმაოდ მასშტაბურია, საკმაოდ მასშტაბურია და ბევრი ინფორმაციის ჩამატებას მოითხოვს. ინფორმაცია ერთი არის, აი ამ პერიოდში, როდესაც თქვენ იკვლევდით დაბინძურებული ჰაერის მიზეზებს, მთავარი პრობლემა რა იყო? მთავარი პრობლემა იყო ავტოსატრანსპორტო საშუალებები. ჩვენ ამიტომ გავაკეთეთ კონცენტრაცია, ჩვენი აუდიტის მასშტაბი შევზღუდეთ, დავოვიწროვეთ და უფრო მეტი აქცენტი გავაკეთეთ დედაქალაქში ავტოსატრანსპორტო საშუალებების მიერ დაბინძურებაზე, ჰაერის დაბინძურებაზე. საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოხდა ამ თქვენს რიგებში? თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოხდა, ამაზეც მოგახსენებთ.
ანუ მთელ საქართველოში ავტოსატრანსპორტო საშუალების 37% არის თავმოყრილი და ამაში არ შედის ის საშუალო ავტოსატრანსპორტო საშუალება, რომლებიც ყოველდღიურად შემოდიან და ბრუნდებიან რეგიონებში. ამიტომ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს რიცხვი, ეს პროცენტული მაჩვენებელი გაცილებით უფრო მაღალია და საკმაოდ მძიმე, ასე ვთქვათ, მდგომარეობა იქნება ამ მიმართულებით დედაქალაქში და ეს იყო ზუსტად მიზეზი. თქვენ როდესაც ჩაატარეთ აუდიტი, მაშინ არ იყო სავალდებულო ტექნიკური დათვალიერება შემოღებული. უფრო სწორედ დაწყებული, ეს დაიწყო 2019 წლის 1 იანვარს. თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვათ, ერთ წელიწადში რომ გადაამოწმოთ, სწორედ იმ რეკომენდაციებს, რაც თქვენ ამ მიმართულებით გაიცით, რამე შედეგი ექნება? რა თქმა უნდა, იმ დროისთვის ტექნიკური ინსპექტირება ყველა ავტოსატრანსპორტო საშუალებისთვის არ იყო სავალდებულო, თუმცა იყო კატეგორიები, იქ არის დაყოფილი, მაგალითად საზოგადოებრივი ტრანსპორტი ხდებოდა ასეთ კატეგორიაში, ვისაც უნდა გაიარა სავალდებულო პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება. ჩვენ ბუნებრივია გადავამოწმეთ ეს მიმართულებაც და აღმოვაჩინეთ იმ პერიოდისთვის, რომ ავტობუსების მაგალითად 68%-მა ვერ გაიარა საერთოდ ასეთი ავტობუსები თუ ლურჯი. ეს იყო ყვითელი ავტობუსები საშენელ ბოლსურში და ასევე მიკროავტობუსებიც, რომლებიც ქალაქში საკმაოდ დიდი რაოდენობით მოძრაობს ინტენსიურად. თუმცა მოადგილემ ჩვენთან ეთერში თქვა, რომ ყველა ამორტიზებული ტრანსპორტი, რომელიც ახლა ემსახურება ჩვენს მოქალაქეებს, სრულიად ჩანაცვლებული იქნება ახალი იმსწორად ლურჯი ავტობუსები და ის ჯერ არ არის, ამიტომ ჩვენ კვლავ ვინძურდებით იგივე ტრანსპორტით, ხო? 800 ავტობუსი მოძრაობდა ჩვენი აუდიტის პერიოდში. ამ 800 ავტობუსიდან 153 ავტობუსი ჩანაცვლება უკვე მოახდინა თბილისის მერიამ. ეს არის ლურჯი ავტობუსები და განცხადებები გაკეთდა ჩვენი დასკვნის შემდგომ, რომ კიდევ აპირებენ ამ ავტოპარკის, ასე ვთქვათ, განახლებას წლის ბოლომდე. გარდა საზოგადოებრივი ტრანსპორტისა, მსუბუქი ავტომანქანები, თქვენ ესე ქონდათ დაყოფილი, მსუბუქი ავტომანქანები, პირადი ავტომანქანები რამდენად აბინძურებენ გარემოს? რა თქმა უნდა, ბევრი ავტოსატრანსპორტო საშუალება არის მოძველებული. დაახლოებით 90% ავტომობილების არის 10 წელზე ძველი, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე ის შიდა წვის ძრავა არის მწყობრიდან გამოსული და ჭირდება ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, შეკეთება. წინააღმდეგ შემთხვევაში ძნელად სავარაუდოა, რომ მათ გაიარონ ტექნიკური ინსპექტირება. შესაძლებელია, რომ ბევრი კომპონენტია, ხო, რომელსაც მოიცავს ეს ჰაერის დაბინძურება და შემდეგ, რა თქმა უნდა, მისი გაუმჯობესება. მნიშვნელოვნად შეიძლება, რომ საბოლოო შედეგები შეცვალოს ერთი კონკრეტული კომპონენტის, თქვათ, გამოსწორება, ამ შემთხვევაში თუნდაც სატრანსპორტო საშუალებების პრობლემის აღმოფხვრა. რა თქმა უნდა, როგორც მოგახსენეთ, ანუ ავტოსატრანსპორტო საშუალებები არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დაბინძურებელი და ამის გამოსწორება ძალიან სერიოზულ შედეგს მოიტანს. ჩვენ ერთ-ერთი რეკომენდაცია გავეცით საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის მისამართით, დაჯარიმებული ების რაოდენობა იყო ძალიან დაბალი ისეთი ავტოსატრანსპორტო საშუალებების, რომელთაც უნდა გაეულოთ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება და არ ქონდათ გავლილი. იყო 13%, ანუ ეს ჯარიმების რაოდენობა იყო 13%. ჩვენ შემდგომ უკვე პარლამენტში ქონდა საკომიტეტო ფორმატში ამ საკითხის გატანა, გავიტანეთ ეს საკითხი, სადაც მოწვეული იყო ყველა და ასე ვთქვათ აუდიტის ობიექტი, მათ შორის საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის წარმომადგენელი, სადაც მათ კიდევ ერთხელ განმარტეს და წარადგინეს გეგმა და ჩვენი რეკომენდაციის საფუძველზე მათ დაამატეს, ასე ვთქვათ, კამერებს, ჩვენ კამერებს ის ფუნქცია, რომ ანუ უკვე აღაჭირდება პატრულ ინსპექტორი ამის გადამოწმებს, ანუ კამერის საშუალებით ხდება ამის დიაგნოზი. 2019 ბოლოსკენ რო წავიდეთ, ნეთორკეთ იმ შემთხვევაში, როდესაც რომელიმე კონკრეტული უწყება, ვისაც თქვენ უწევთ, აძლევთ რეკომენდაციას, ვერ ასრულებს, აი ამ შემთხვევაში რა ხდება? ვთქვათ, თქვენ გაქვთ რამე მექანიზმი, რო ვთქვათ, არ ვიცი, ან აიძულოთ, ან სასამართლოში უჩილოთ, არ ვიცი, აი რა რაიძულება არსებობს კონკრეტული უწყების მიმართ, რომ უნდა შეასრულონ მან ის რეკომენდაციები, რაც თქვენ მას სამსახურმა გასცა? დიახ, ჩვენ ასეთი მექანიზმები, რა თქმა უნდა, გვაქვს. ჩვენ 8 რეკომენდაცია გავეცით ამ აუდიტის განმავლობაში. ამ 8 რეკომენდაციიდან 6 არის უკვე შესრულებული სრულად, ერთი არის შესრულების ეტაპზე და ნუ ერთთან დაკავშირებითაც მივიღეთ, ასე ვთქვათ, გეგმა. ეს საპატრულო პოლიციის მაგალითი გითხარით უკვე, რომ ანუ ეს შესრულებულია, ეროვნული სტრატეგია უკვე დამტკიცებული არის
ჯარიმები იყო ძალიან მცირე 10 ლარი იყო ფიზიკურ პირზე და ეს ვერანაირად ვერ უზრუნველყოფდა იმის პრევენციას რომ შეეკეთებინათ ავტომობილი ეს არის გაზდილი 50 ლარზე ალბათ ამის გადახედვა მე ეტაპობრივად მოხდება და შეიძლება შემდგომ მის სხვა ნაბიჯების გადაიღება და ყველაფრის ფონზე როდის გეგმავთ რომ ჩვენ რაღაცა ინტერნეტს დავაკმაყოფილებთ რომელიც კონკრეტულად მიდიდებული არის ამას წლები დაჭირდება ეს არ იქნება ამდენია ეს წლები 3-4 თუ 7 8 მაგალითად აი ეს მონიტორინგის სისტემა და მოდელირების სისტემა 2022 წლისთვის არის, ანუ ჩვენ როდესაც გეგმა გამოგვიგზავნეს, წარმოგვიდგინეს 2022 წლისთვის იქნება, ასე ვთქვათ, მზად, ანუ ეს არის საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი და ანუ ეტაპობრივად უნდა გადავიდეთ. რაც შეიძლება რეკომენდაციების შესრულებას, ანუ ჩვენ საპარლამენტო ფორმატში თანამშრომლობთ ხოლმე, როგორც გითხარით, ანუ ჩვენ ამ ანგარიშთან დაკავშირებით ორჯერ ვიყავით პარლამენტში, ერთხელ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის და გარემოს დაცვის კომიტეტის მონაწილეობით და მეორედ საკომიტეტო მოკვლევის ფარგლებში. ასე რომ იქ ის მეხოლმე ეს კითხვები აუდიტის ობიექტის მისამართით, მერის მისამართით, სამინისტროების მისამართით და ისინი უკვე იქ წარადგენენ როგორც ჩვენთან, ასევე იქ პარლამენტარების წინაშე წარადგენენ ხოლმე აი ამ საკითხებს. ბატონო, კიდე დიდი მადლობა ჩვენ დრამერწო, მე უბრალოდ რამდენი დასკვნას არ წამიკითხავს ბოლო პერიოდში აუდიტის სამსახურის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ხმა და იმდენად აუცილებელი ამ ქვეყნისთვის, რომ მე არ ვიცი მეორე უწყება ეს რომ მუშაობდეს უღმესი მადლობა. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა.